ზოოპარკი იწყება ძალიან დიდი ხნის წინ. 1927 წელს. როდესაც ჩამოვიდა ესეთი ერთი შვედი და რომელმაც გადაწყვიტა, რომ აქ შეექმნა ზოოპარკი. მაშინ არ იყო თბილისის ცენტრი, ეს იყო თბილისის განაპირა და სწორედ განაპირა ხეობა, მდინარის ხეობა, საკმაოდ კარგი ლამაზი ბუნებით. მომდო მან შეარჩია სწორედ ეს ადგილი, რომ აქ დაწყებულიყო თბილისის ზოოპარკი და ასე დაიწყო თბილისის ზოოპარკი. რა თქმა უნდა, იმის მერე ძალიან ბევრი რამე შეიცვალა. ლანდშაფტი შეიცვალა, იმის მერე შეიცვალა რამოდენიმეჯერ. მთელი ამ ხნის განმავლობაში იმას, რაც ჰანსონიდან მოყოლებული დაიწყო ტერიტორიის ჩამოჭრა, იმიტომ რომ როდესაც მან აიღო თბილისის ზოოპარკი, ეს იყო 60 ჰექტარი დაახლოებით. და როდესაც თქვათ აი 2006 წელს როდესაც მე მოვედი ზოოპარკში, იყო 9 ჰექტარზე სულათი მეტი. Ну, ყველაფერი რა თქმა უნდა ხდებოდა ნელ-ნელა, ჩამოჭრა და ბოლო-ბოლო დარჩა ის, რაც ახლა გვაქვს. ძალიან ბევრჯერ იყო საუბარი გადატანასთან დაკავშირებით. მას შემდეგ, რაც ზოოპარკი აღმოჩნდა ქალაქის ცენტრში, უკვე შეიქმნა გარკვეული უხერხულობები ზოოპარკისათვისაც და ქალაქისთვისაც. ამიტომ ძალიან ბევრჯერ დადგა საკითხი, რომ ზოოპარკი გადატანილიყო სხვა ტერიტორიაზე, თუმცა არასდროს არ განხორციელებულა. საშინელი მდგომარეობა იყო კახეთსიური ცხოველები, აი ვეფხვი, რომლის სურათმაც ფათაშორის ეს ვეფხვი, როდესაც მე დირექტორად დავბრუნდი, მაშინ მოკვდა რამოდენიმე წლის შემდეგ. მასია ძალიან კახეთსიური, რომელიც შვეიცარიულ გაზეთში გამოქვეყნდა მისი სურათი და გამოიწვია, აი სოფლიო აჟიოტაჟი გამოიწვია რეალურად, იმდენად რომ ჩამოვიდნენ ინგლისიდან ცხოველთა დაცვის საზოგადოების წარმომადგენელი, რომელმაც ჩამოიტანა ფული ამ ცხოველების საკვებისათვის და გადმოგვცა ჩვენ. ყოველ დღე დავდიოდით ბაზარში, რადგანაც შენახვის საშუალება არ ჰქონდა და ლუჩლიქოსნებისთვის პრობლემა არ იყო, მაგრამ აი მტაცებლებისათვის ყიდულობდით ხორცს, თეთრი დათვისთვის თევზს, ან სამწუხაროდ 90-იანი წლები ვერ გადაიტანა. აი ამან გადაარჩინა თბილისის ზოოპარკი, ეს ცხოველები, ეს ვეფხვი იყო თბილისის ზოოპარკის გადარჩენის სიმბოლო. ესენი დავალაპოთ და დაწყებით ბუდა ჩუბი. რომელი წუდა? ხო.
ო ჩართონი. ეს მოიპოვე შენი ნადავლი. დრამატული ცვლილებები იყო, იყო სტიქიური უბედურებებიც, მაგრამ ნუ 2015 წელი ეს იყო მაქსიმალური, რაც კი როდესმე განუცდია თბილისის ზოოპარკს. დღეს უკვე 9 ჰექტარიც აღარა გვაქვს. რაც არ ჩამოიჭრა, წყალდიდობამ ჩამოგვაჭრა უკვე სამუდამოდ. ის ხოველები რომლებიც გადავარჩინეთ, მათ შეწყვიტეს ჭამა, მათ შორის პინგვინებმაც, სტრესი ისეთივე წარმატებული მკვლელია, როგორც მაგალითად წყალდიდობა ან ტყვია. ძალიან რთულია, მაგრამ ზოგიერთ, აი ბეჰემოთიც კი, რომლის სტიქია წყალია, წყალდიდობის შემდეგ, როდესაც მოვიყვანეთ სპილოს ვოლიერში, როცა შეუშვით, მან ჭამა შეწყვიტა. მოდი ჩემთან მოდი. მოდი ბეკი მოდი. მოდი. რაო ბეკი რაო. მოდი სტაფილო მოგცე. აღარ გინდა მეტი, აღარა მაქვს. გაიგე, მეტი აღარა მაქვს. მესამეჯერ დავიწყეთ ამ მცირე ხნის განმავლობაში ზოოპარკის მშენებლობა. პირველი, როდესაც 2006 წელს მოვედით და ეს ხალხი, რომლებიც ჩემთან ერთად არიან დღეს, ჩვენ დავიწყეთ იმ ნანგრევებისაგან ზოოპარკის აშენება. შემდეგ წყალდიდობის შემდეგ მოგვიწია ჯერ ამ ზოოპარკი და როდესაც უკვე მივახციეთ ისე რომ ეს სტანდარტებს შეესაბამებოდა უკვე მოხდა წყალდიდობა. წყალდიდობა დაანგრია ყველაფერი თავიდან და სწორედ აი წყალდიდობის მეორე დღიდანვე ჩვენ დავიწყეთ თავიდან ზოოპარკის მშენებლობა. თითქმის მეორე დღიდანვე. და შემდეგ უკვე აქედან ერთი წლის მერე უკვე დავიწყეთ ახალი ზოოპარკის შენელია თბილისის ზღვას. ესე იგი, რო გითხრათ, ესე იგი 14 წლის განმავლობაში სამჯერ დავიწყეთ ზოოპარკის შენელია. ესეც მე მგონი მსოფლიო რეკორდია.
Браво. ლეოპარკის მშენებლობა მიმდინარეობს. ვოლიერები არის ძალიან დიდი და ძალიან ფართო და ძალიან ველური. მარტო ფართობს არ აქვს მნიშვნელობა. მნიშვნელობა არის, როგორ არის ეს ვოლიერები მოწყობილი. აბსოლუტურად ყველანაირი თანამედროვე მოთხოვნების შესაბამისად. მაგრამ ყველაფერი არის ველური. ეს ამ შემთხვევაში მაკაკებისთვის იქნება გონებრივი დატვირთვაც, ფიზიკური დატვირთვაც და ბევრ დროს დახარჯავენ ამ საკვების მოპოვებაზე. და არ დარჩებათ, ვთქვათ, მოწყენისთვის დრო აღარ დარჩებათ. რომელიც ცხოველიც ცხოვრობს დღესდღეობით ზოოპარკში, ყველა არის ზოოპარკშივე დაბადებული და გაზრდილი. აქ მათი პაპის პაპები და ბებიის ბებიები თავის დროზე ძალიან ადრე, როცა ხდებოდა ბუნებაში დაჭერა და ზოოპარკების შექმნა, მაშინ არიან დაჭერილები. და შემდგომ ისინი ყველა თაობა არის დაბადებული ისევ ზოოპარკში. და მათი ბუნებაში გაშვება უმრავლესობის დღესდღეობით არის შეუძლებელი. ჯერ ერთი, რომ ზოგადად ჰაბიტატები შემცირდა ბუნებაში იმის გამო, რომ ურბანული განვითარების გამო, რომ ადამიანმა აითვისა მათი საცხოვრებელი გარემო. მეორე მომენტია, რომ მათი ამათ რო გაუშვებ, ამათ მარიციან როგორ მოიპოვონ საკვები თვითონ. განსაკუთრებით ეს ეხება უფრო მტაცებლებს. რა თქმა უნდა, კარგია, რაც უფრო უმჯობესი გარემო შეიქმნება მათთვის და რაც უფრო ველურ ბუნებასთან მიახლოვებული იქნება, რა თქმა უნდა, ეს კარგია. მაგრამ ჩვენ ანუ ამას ვცდილობთ ყოველთვის და აგერ ამ შემთხვევაში თბილისის ზღვაზეც შენდება ახალი ზოოპარკი, რომელიც ქალაქიდან დაშორებულია, რომელიც ტერიტორიულად ბევრად უფრო დიდია, ვიდრე დღევანდელი ზოოპარკი. ანუ ბევრად უფრო კარგ გარემოში გადავლენ ჩვენი ცხოველებიც. შესაძლებლობიდან გამომდინარე ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა, როგორც ვთქვათ, თვითონ ზოოპარკის, ასევე მთლიანად ქვეყნის, რაც უფრო ეკონომიკურად ძლიერია სახელმწიფო, იმას ზოოპარკიც კარგი აქვს და სკოლაც და ყველაფერი. და ჩვენ იმის შესაბამისად საკმაოდ კარგად ვართ, როგორი შესაძლებლობის ქვეყანაც გვაქვს და ვეფხვი აქ არის დათვიდან მგელი ზღვაზე ახალ ტერიტორიაზე. არა, დამთვალიერებლებისთვის ჯერ არა. მაგრამ ხო, ეხლა კეთდება ახალი ხო. ნელ-ნელა.
ვილი, მოდი ჩემთან, მოდი ვილი, მოდი. მოდი ჩემთან, მოდი ახ. შეიძლება ძალიან კარგი ზოოპარკი იყოს ქალაქის ცენტრში. მაგალითად ბერლინის ზოოპარკი, ანტვერპენის ზოოპარკი, როცა იქ ხა საერთოდ ვერ წარმოიდგენ თუ გარშემო მეგაპოლისია. ვერ წარმოიდგენ საერთოდ. მაგრამ აი ჩვენ შემთხვევაში, როდესაც თლიანად ჩაჭედილი არის ერთ პატარა ზოლში, მას განვითარების შესაძლებლობა არ აქვს. აი ის თბილისის ზოოპარკი ის გახლავთ 48 ჰექტარი და სადაც გინდა იქით შეიძლება მიუხვიო და მოუხვიო. ხო, მოგაზრებ ამას. ეხლა მიმდინარეობს ავიარიონის მუშაობას და ვიწყებთ. ოპა! აი ახლა პროექტი უნდა დამთავრდეს საკმაოდ მალე, ალბათ ახლავე ორი კვირის განმავლობაში უკვე დასრულებული პროექტი არის, მაგრამ მუშა პროექტი უნდა გამზადდეს, იქნება აფრიკული სავანა. და რომლის მშენებლობაც წასვე გვინდა დაიწყოთ. ოპა!